დილა მშვიდობის. არა, დილა აღარ არის უკვე. საკმაოდ. აი გუშინ, ჩემი სიზარმაცის ამბავი. არა, არა მიკრიფია. არა. ეს არის პერიოდულად მამაპაპურად. დაიცა თუ აინთო და კოჩრის გარეში არ დავჩი. ო, აინთო. თეთრ მაიკებს. აი შიგინა ჩასაცმელ მაიკებს. საერთოდ მანქანაში რო ვრეცხავ ხოლმე. ყოველ მეორე ჯერზე ესე მამაპაპურად ჭირდება გამოხარშვა. იმიტომ რომ საერთოდ მანქანა მაინც ვერ ძლევს. ისე როგორც საჭირო. ვაიმე. თავაპნიე რა ბუეტია. დილიდან ფიქრობდი რომ ცოტა ადრე ჩამეწერა ვიდეო. მაგრამ რატო არ ჩავწერე, იცით? ჩემმა ძალმა დამირეკა, რომ ფარდები ვიყიდეო და ამოვალო გუშინ უნდოდა, მაგრამ გუშინ მე არ მეწონა, იმიტომ რომ იმირომტო პური მქონა გამოსაცხობი და ფიზიკურად ფარდებს ვერ შევკერავდით. ამიტომ ეს უნდა ამოსულიყო. დამირეკა, რომ ამოვალო გუშინ, დამირეკა, რომ ამოვალო და ფეხებით გავიხიე. ხო და როგორც კი გავთიშე ტელეფონი დილას, რომ ხო, კაიო, ამოვალო. აა, ჩამოვედი და უში ძაღლი. მეთქი რომ მოვა, ერთს დავიწუწნებ, უიუიუი, ეგრა გიყოფეთქი და ხო და ჯერ არ მოსულა და მაგის ლოდინში მივყევი ეზო. მივალაგე, თან შევყარე იოანეს სარეცხი. ეთა ამან რო ფეხებზე არ გადამიაროს ამ წონკლიანი ფეხებს. აი ეგ მეტი ზღირსია. გუდა, ეხაზეთ მეტი. წადი. კარგი ეყოფა და ისაჯინე. ხო და ერთი ხუთი აი ეს ჩემი ведრა და ეს თეთრი ведრა გავიტანე ნაგავი. და იონე საცხრო შევყარე რა, მაშინ დავიწყე ყველაფერი და რომ მოვედი, აი გუში ხო თქვი საცხის მანქანაზე ესე. ფუფუ თვალი არ ეცეს მეთქი. მოველი და სადაც ერთი ნახევარი საათი ვიყავი გასული და რატო? საერთოდ ჩვენი მაცხოვრებლები არიან კალათბურთელები მოწოდებით. და შორიდან ისვრიან იმას. თავზე არ მომაქციო ყურადღება. დავალაგებ და დავიბან რა წყალი არ ამას თუ რა. ხო და ესე იგი რომ მივყევი ეს კუთხეებში სეტკებთან, ყრია პივის ბოთლები, რაღაცეები, ისე ბოთლები, ზეთის ბოთლები, რა პარკები, რაღაცეები და მოკლედ აზერზე რომ მოველი, კაი ერთი 50 მეტრით ვიყავი გაცილებული ბუნკერებს რო. და ალბათ 6 თუ 7 აი ეს ведრა ჩავყარე ნაგავი კიდე ნაღებული და რომოველი ჩემ სარეცხის მანქანას ეწერა H1 და წკაპუნობდა. მაქვს და სკრინული ეგა. კუდა ხცე მიწოდე, გამოდი მაგ ათმებიდან. ადრესს ადღაცას შემხვდა ინტერნეტში, რომ რას ნიშნავდა. აი სარეცხის მანქანის ეკრანზე რაღაცა კოდი რო დაიწერება, შესაბამისად რას ნიშნავს და რა თქმა უნდა დავსკრინე და შევინახე. პასტრაფოთი მოვძებნე ტელეფონში, მეთქი რა ხდება, ვაიმე, შემეშინ და ეხლა საერთოდ მაგას გაფუჭების ძროა. და ეწერა H1, H2, H3-ზე წყლის გათბობის პრობლემა. ანუ წყალს ვერ ათბობს, ვერ გააცხელაო რა. საკმაოდ მაღალ ტემპერატურაზე ვრეცხავ ხოლმე. და რა ვიცი, ხა მეორედ შევაბრუნე და იმედია შეჯერები ჩაულებრივი მისდევს და იმედია არ არაფერი არ მოუვათვარე უიმე. ეს გუშინდელი საერთხი გამოვიღე.
ეხლა ამეებს აუკრეფავ მაგას დავფენ. ლობიოც დადგმულია ლაშემ თქვა რომ მარტო ბაკლა გააკეთეო. ანუ არა მოუჭყლეტავ ხოლმე. ზედვე უშვები ხოლმე ზეც და გვალათას ალყა დაჭრილ ხახს. და გავაკეთებ მასე. თელი ეზო დავალაგე. ხო, და რა ვურა გავაკეთე კიდე. მოიცა აი ხა უცბად საერთოდ საუკრეფავ და დავფენ და დანარჩენს განახებთ. უცბად. ესენც მორჩი და ჩემი გუშინდელი ტავარი წავიღოთ დაბლა. აი სადამჭა. დედა, აგეი მამალმა ჩაფლა მოკლეთ დედალი მიწაში. ბიჭები, ეკლესიაში არიან. კვირა დღეა. ხამა შევიდან საუთოებელ ოთახში და განახებს დღევანდელ ჩემ ნამუშევარს. ძნელი და რამე არიყო, ძიმე და რამე არიყო, მაგრამ აი ეს. მაგრამ იყო ძალიან დრო წაიღო და თან, მაგრამ კაია. მომხმარებელი კმაყოფილი დარჩა ყოველთვაში. ვაიმე, ერთი აი მოსკლინტეთ ამ დალაგებულზე, თქვენი დღე ნახე მე. მივყევ მოკლედ, მივყევ, სუ დავალაგე და ამ ძაღლზე იყო ხოლმე სუ ის, რომ ამაზე რა რატო ესეც რატო თბილად არ არისო რა და სუ მიჭერდა აბეხა წადი იმის ახსნა რომ ამის ქვეშ სადაც ძრება უდევ არ წვიმა დასდის არც არაფერი მაგრამ კუდა ქცემ ხოლმე მაგრამ შეხედეთ ეხლა რა უდგა კუდას ქოხი ის ავაცალე ეს დაუდი დაუდგი და სუ დაულაგე ჩემ ბიჭს მოდი მოგეფერო აი ეს კი არ სიამოვნებს ამას აი სუ ფთხილად არის თან რომ რაღაცა იხიმანდროს. ეხლა რო გითხრათ, არ მეშინია მეთქი მოგატყუებთ, მაგრამ თან უნდა რომ მოეფერო, მაგრამ თან არ გიშვებს, აი არ ვიცი, რაღაცა უჯიშოჯიში საღლი. ეს ქონდა სველი სუ და გაუშიროს რომ წინ უდებ ხოლმე მაღაზე ზის წელი დღე. ეს რაც ეს ჩემი სარეცხიც ადუღდა. ეხლა უნდა დავდგა კიდე გუშინი ყიდალაშან ყავილოვანი კომპოსტო და ძალიან მაგრად უყვარტეკ ხარშავ მარილ წყალში და ვაკეთებ იმას მაიონეზში და მოკლედ კარგია. ეხლა ვნახო ჩემი ლობიურას აკეთებს. ой ара хлеб დამოვიწყდა хлеби ესე იგი იქ ხა ნაგავს რომ ვიღებდი ფიჩხები და რაღაცეები ყრია ტოტები და კუდა ესე იგი დაგაბავ ჩამოდი და ბლეთ ხარ ჩამოდი მე ხა მოვიდე მან ხარ და აი ხა რომ ვიბან ხელებს სისველე რომ ხდება ახაც ვიწყოთ რომ დავიბერე როგორ გამიწიტოთ. სუ დამეგაზა, სუ დამეწვის. რომოველი მარტ ანუ არ გამჭრია არაფერი, მარტო ტოტება დამხაჭრა და რომოველი კი სპირტით დავიმუშავე, გავიწმინდე რომ მაინც თქო. არ ვაპირებდი რა, მარა ძანაგავი იყო, აი ძანაგავი იყო რა და ამავდროულად ამ ყველაფერზე ტიტონის ზოგზოგი ერთები ყველა არა თონა მარტო მე კი არ ვალაგებ იმდენი ხალხი ვინც გამოდის და ალაგებს მთელი სოფლის იმით მაგრამ აი გაიშვერე არც მე ვარ თავრობის ის რა ქვია მინდევარი ყველაფერზე ხოლმე შეიძლება აი თავრობა როცა შეგიძლია მივხვიდე და იმ ცარიელ ბუნკერს ჩააგდო ვაფშე დუღდა ის ლობიო ფერფარ არ მოხარ
ხაბას აიცხს მანქანა. აიც ჩოვლებრი წავიდა. აი აშკარად აკროვადებ ცხელია. ესე იგი ამით მიმანიშნა რომ ვერა გოგო ვეღარო. სამყა შემიძლიაო. სანამ ჩემი ძალი მოვა. აიმე. ფენა ქიყავი. უთოს დაქოქავ. ოთახებიც კი არის მიქნია, თუ ესას თარ დამილაგებია, მაგრამ რაღაც დაბლავარ. დაბლავ დავდივარ და მივდი მოვდივარ, ბარემ აქ ვიზა ყველაფერს. და ამასაც მოვიცილე. მოვჭით. ჩემი რძალი ისევ არაჩანს. ეხლა საერთოდ მანქანა შევხედო. ცალი თვალით რო ცუდად არ გავხდე, ისე უმასეა. აი. არა დაუდნო თბილი. მეკავაკეთ, მაშინ ეხამი ამას. გადავიყვან უკვე გავლებაზე, იმიტომ რომ ორჯერ გავარეცხინე, რომ მაინტერესებდა რის ბრალი იყო. გავს გაიზუნგ. და
აბა მეორე სარეცხს ცოტა ისეთებია და ცოტა დაბალ ტემპერატურაზე რას იზავს. მოდი ახალი ამას გავთიშავ. გადავიყვან გავლებაზე. ერთი ოჯერ გავავლე. ნუ კარგად. ან შეიძლება დენი არ ყოფნის. მოდი ეგ დავიიმედოთ თავი, რომ ქნება მაგის ბრალია. ეხლა მე თან უნდა დავგა კეთრით წყალი, რომ ეხა იმას რომ გადავწურავ, დავასხა ადუღებული წყალი ლობიოს. თურე თუ გაქვავდა რაღა მოხაშავს მაგას. ნახე, როგორ შეიცვალა ამიდი, ცირა მაგარი მზე იყო, აი ძალიან მაგარი და ეხლა აღარ არის. აქ საკმაოდ ცივა, ყველაფერი ღია, მაქრო დავალაგე და განიავდეს თქო. აბა, ჩავასხამთ თუ დავისხამთ? ეხა ის იმანი დუღოს კიდე ცოტა ხანი და სანამ ეს კეთილი ადუღდება, გადავწურავ, დავასხავ და მე რა ვიცი, ალბათ ერთ ნახევარსაათში უკვე მზად იქნება. ო, ეს საერთოდ მანქანა, ო. მაინტერესებს, ანუ მეორე ცხავ ხოლმე, როცა ხოვა ხარშინებ ხოლმე 95-ზე. მაგრამ მაგას შეიძლება თხმარო, იმიტომ რომ თუ რა მიახს მოსახარშია, ხარშავი იქ გაზზე. და ეხლა ეს იყო 60 გრადუსზე და აქაც ვერ გაკაჩა და აქ კიდე 40 გრადუსიანი. მაგრამ 40 გრადუსიანი ჩავთ ერთხელ და ის ერეცხავდა რომ ამის ხელები შევყავი და მივეხმარე. ვაიმე როგორ აცივდა და მე კიდე ნახეთ. ჩამოტლაკუნებული ვარ ჩემი კასტუმის გარეშე. წეღან ძალიან დამცხრო ალაგები. ეზოს. ой мера маграцивда амасобаш ჩემი სარეცხიც მოიხარშა куда куда ქცევი როგორ აკიმებ სანკატას და სანამ ჩემი ძალი მოვა იმის როდიში კი შემოვალაგე ყველაფერი ის მაქვს ერთი დიდი ტაშტი რა ქვია იმას ნასკები. იყვების წყალი არ დამისხია. ეს ბოჭკა ჯერ არ მიხმარია, ანუ აქედან ვიღებ ხოლმე და ვასხავ ბაკში აქვე. აი, აქ ამდია წყალი. ანუ თითქმის გავანახევრე. ეს ბოჭკა ცავსე მაქვს. სუცოლ და ეკონომიურად რომ ვიხმართ, ეხა ბევრი საერთხი აღარა მაქვს, იმიტომ რომ ძირთადად გუშინ დავრეცხე, სამჯერ დავარეცხე. პლუს რაღაც რაღაცეები ხელით. და ან ძალიან სასტრაფო რაღაცა აღარ არის საერთხისთვის. ოი გედა. ამას გამოვთავ და იქნება მასე, ესეც დავკეტოთ. იმიტომ რომ ხანა პარებს ხოლმე აქედან. სანამ მენასკებს გადავარჩევ, ეგ მასე იყოს და თუ მე ჩემი ძალი არ მოვიდა, მაგასაც გავრეცხა. ოი, თან არ დამოიწყეს კეთლი რომ დავდგი. მაგრამ ეხლა უნდა ავიდე და გავთვე. იმიტომ რომ შამაჟურჟოლა. თან საკმაოდ. ზენს დაშრებოდა და რაღაც ისეთი ამინდია რომ ეხლა შეიძლება დანესტიანდეს ეგენც თუ არა უკრიფე. ვაიმე ბავშვებო გავიყინა. გამიშ. ვაიმე. მე კიდე მტერს ასრუტის ამოტანასაო ფიქრობდი და აქ ანახეთ. რა საკეთ? სენ. კარგი, ხალო, განარა გაქამოდენა დასანიშნი, რომ ეს ამებს აკეთებს ამდენს. ჰა? ეყოფათ, ხო შენ კლასელებს უნდა გაუკეთო.
ხო და რაღადგინა შვილი 32 წალი თუ რამდენი არის რამდენი პროგრამდენი კლასი კლასია კლასი შენა მერავი ეს არის ბუხარი მე რაღაც კიდე უნდა დავდო სათვალები და რაღაცა მე არ გამ ეს მაგიდა ეს ნაძვი შეშენირეებია საჩუქრები ჯერ არ გამიქრა საჩუქრები ეხლა სკამს ვაკეთებს ხო მაგრამ სკოჩი ესა რომ დამჭირდეს მექნება და სკოჩს აღარ ხმარო ხო დაიც ერთ წუთი უნდა მოულხერო მე ეს ნასკები დავალაგო პეჩთან შემოიტანე და ესე ურევ კარტოფილივით რომ სადმე ნესტიანი არ დარჩეს და ეხლა ესენი უნდა დავაწყვილო ვაი ვაი აი რა ვიპოვე პეჩთან შემოვიტანე თქო პეჩთან ნინო ეს ბარბარეს ბოტასები, ეს შენი ჩექმები და ეს ჩემი, ვაი დედა, ჩექმები მიდი ახლა წაიღე. და ხო, არა, ეხლავე წაიღე, რომ პერსას რუტი ამოვიტანო, მოვასურთაო და აი ხალიჩაზე უნდა ისაქნა დავაწყვილო. ვაი მე რა ძალიან შემცივდა. საკმაოდ. არა და რა მაგარი მზიანი იყო ის ძალიან. წამოვიდა სუსხი ძალიან ის. ანიცი რა ქენი ბარბარე ცოტა იქით გაიწი, ეგენი წაიღენინო და გამომიტანე ისა. დასაფენები როა. რბილები, პაზლები გამომიტანე, იმაზე გავშლი და ამას რა ვიღებ, მე დავალაგებ კარგად. ესეთი შემთხვევა ყოველთვის ხდება ხოლმე. კაი, ეს კაი. კაი, ესეც კაი. ესეც კაი, პატარებია ნინოსები. აი ეს საწავიდა. აი ამ ხელა საწავიდა. ეს თუ კუდა მომპარა, მაგრამ უნდა ვცენო. ბარბარე, ეს იქ კარადაში დადე რა მის ცალი გამოჩნდება. ხო იცი სადაც? საუთოებელი რომ მქონდა ხოლმე. ესეც ეს თუ კუდა მომპ, აი ეს არის, აი ეხა ახალი რო ვიყიდე, ნასკები. ეგ თუ კუდა მომპარა, მაგრამ თუნა ვცემ, ნახირავდე. ესე შეგდოდო? ეხა ეს არ მორჩენილა. ხო. ეხლა უნდა დავახარისხო, რომელი ვისია. ამას ცოტა ხანი კიდე აი გავაჩერებ ფეჭთან. აი ეს. ეგე კი არა, აი ესე უნდა დავალაგო. ადრე ბავშვობაში დედა რო ნასკებს გვირეცხავდა ხოლმე და სარეცხსო გარეცხავდა ხოლმე. მე ის იყო ფეჩის ქვეშ, ხო ის გვეფინა ხოლმე. რა ქვია? ჟესტი რამე რო დაბლა პოლი არ დაზიანებულიყო და იმ ჟესტზე სათითაოდ გავშლიდით ხოლმე რო გამშრალი იყო და ზუსტად ეგე ვაკეთებ ახლა მეც. აი ესე. ცხანა ამ ადგილას სავქენი რო ესასრუტი აღარ შეყუაქ უკვე სუფთა ესე მე გადავაბრუნებ მწვადივით გადმოვაბრუნებ აღარ წეტევა ნახერავდენი აი ეს უფრო ძალიან არის ხამას გავხსნი და თუ გავხსენი
აი აქაც ვალაგებ ხო. ზოგი აქე, ზოგი იქეც და შრება. აბა ჩვენ ამინც რო უყუროთ, არაფერი ეშველება და. ფაიმე, აბალეტეო. ესეც ეს. ნინო რომ მოვაუთხან მივეტყვი, პაზლები აიყოს, აღარ მინდა. კუდა. შენ ახლა დაგაბავ და მე როგორი ვიყავ განახებ. აბა ახლა ჩადი, ამოვიდა ტახტზე. ხო, გვერდები გეტკინე ეტყობა იქ. შევხედოთ ლობიოს და საცხის მანქანას ერთხელ კიდე უნდა გავაწურინო. ნინო ეკარები დახურეთ, ორი კარტოფილებს შეეჭამს. მე მგონი ერთი პარკია იღე და ისა. ის პაზლები აალაგე რა. მოიცა ჩავკეტავ შენ მე მიწუდები. აჰა, ნასკებიც მოვრჩით. მე კიდე არ ჩანს. მაშინ, აი მე ლობიო გადმომსვლია. აი მე ჩემი გარეთ დაწმენდილი ქვაბი. კი არა და გაზი ქვაბს დავეძე. ქვაბს ისედაც ვცვლი ხოლმე რომ იხარშება. აა მაგრამ გაზი. აი მე. აი მე. ხირხალ. აი იგი მომივიდა. აი ეტიერა. არა და ჩაუწია და აი ესე მქონდა და ეტყობა დაეფარა. აი მე სადამდეა ჩამოზუნგლული. ხა მას გავთიშავ და ერთხელ კიდე გავაწურინეთ. კი არა და, უი არა. უნდა გავავლებინო. იმიტომ რომ საერთხის წამალი არ დარჩეს. კუდაც მოხვდება. აი მე გაზი რა დღეშია მე. ოხდა და. ეხლა ავიტან პერსას რუც და ბარემ დავალაგებ ჯიგრულად. მეგი არა და არა ჩანს. და სანამ ტვერსას რო წავიტან ამასაც ამოვავლებ რამდენიმე მაიკა არის და გავფენ რომ გაშრობა მოასწრებს დაგემშვიდობებით ეხლა ისედაც ვაი შეგაწყინეთ თავი მაგრამ ვიცი რომ მელოდებით აი ვიცი რომ მელოდებით და თქვენ არ იცით მე როგორ გელოდებით ხოლმე შემდეგ ვიდეომდე აი მე გავიყინე, მაგრამ ცირა. აი მე. აი ჩემი კასტუმის გარეშე რა ბავივითა. 235-ე დავაცემინე. ვაი. კუჭი, ნაწლავი, გული, ღვიძლი, სუარეული მაქვს. აი, კასტუმი მინდოდა.